Ozurgatis საკრებულოს თავმჯდომარემ თანამდებობა დატოვა ალეკო მამიშვილმა გადადგომის შესახებ განცხადება ოზურგეთის მუნიციპალიტეტის ოფიციალურ ვებგვერდზე გამოაქვეყნა. ჩემი პასუხისმგებლობის მაღალი ხარისხიდან გამომდინარე ეს არ იყო იოლი გადასაწყვეტი. იგი გახლავთ შედეგი იმ ხანგრძლივი და ამავე დროს ურთულესი წინააღმდეგობისა, რომელსაც ბოლო დროს ვაწყდებოდი როგორც საკუთარ თავთან, ისე საკრებულოში შექმნილ ახალ პოლიტიკურ რეალობასთან მიმართებაში. გამიმძაფრდა განცდა იმისა, რომ როგორც წარმომადგენლობითი ორგანოს ხელმძღვანელი, არასრულფასოვნად ვასრულებდი კანონით მონიჭებულ ფუნქციებს, წერს მამიშვილი. საკრებულოს თავმჯდომარის მოვალეობას თავმჯდომარის მოადგილე შეასრულებს. დღეს ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულოს ოფიციალურ Facebook გვერდზე გავრცელდა ალეკო მამაშვილის განცხადება გადადგომასთან დაკავშირებით. ალეკო მამაშვილის მხრიდან დამატებითი კომენტარები აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით არ გაკეთდება. ყველაფრის შესახებ მიზეზები თუ რა უძღოთ ამას წინ ასახულია განცხადებაში. მან პირველად ამის შესახებ ბიუროს უთხრა, ბიურო ჩააბენა საკრებულოს ბიურო საქმის კურსში და შემდგომ განცხადებით ნებრივია შევიდა კანცელარიაში.